კიდევ ერთი ლამაზი და არაჩვეულებრივი სოფელი ჩინეთის პროვინციის გოუჟუს პროვინციაში. აქ არის ჩაის მეურნეობები. აი აგერ. სადღაც მწვერვალზე ვიმყოფები ახლა. ამ ადგილს ქვია დასასვენებელი ადგილი, ტურისტების დასასვენებელი ადგილი. ეხა ჩავალ ქვემოთ და ქვემოდანაც გადავიღებ. ეხა ბილიკს მიუყვები და ამ ბილიკით ჩავდივარ ქვევით. აი ესე მიუყვები ბილიკს. რომელი ერთი ადგილი უნდა გადავიღო აქ, არ ვიცი. მართლა სამოთხეა. მთლიანად ნისლშია მოქცეული მთელი დასახლება. თითქმის არ ჩანს არაფერი. ჩამოვედი ახლა დაბლა. აი ესეთი პატარა კარვებია დასასვენებელი ადგილები. ეს არის სოფელი ხუავუ, ულამაზესი ტურისტული ადგილი. ამ ადგილს ქვია დასასვენებელი ადგილი. სპეციალური კარვებია მოწყობილი. ტურისტები, ადგილობრივები აქ მოდიან, ისვენებენ. ულამაზესი სანახაობა, ულამაზესი მასპინძლობა იციან და არაჩვეულებრივი ხედები იშლება აქედან.